ამით რაღაცა წელს მილიონი დოლარი კონსპირაციას გავაკეთებდი. პირველ სახლს გავაკეთებდი და იარაღს ვეყიდებდი. რას იცავდი იარაღით? რას იცავდი მაგ იარაღით? რას ვიცავდი მაგ იარაღ? რას ვაკეთებ პელესმერი რა არის ჩემი? რას ვაკეთებ პელესმერი რა არის ჩემი? რას ვაკეთებ პელესმერი რა არის ჩემი? დავერეოდი. ვის? ხალხს. კი, ამერიკაში რა ცხოვრობ? რატომ? და დაწყრე დაუშვები სულ ყველას. რა? კი ბატონო, არ გამირიცხო. 1 მილიონი დოლარი რო გქონდეს, რას გააკეთებდი პირველს? მე დამირეკავდა. ეგრევე ლაივს ჩავთავ. ქვემოთ მიწერენ 1 მილიონი დოლარი რო გქონდეს, რას გააკეთებდი პირველსო და ტიკტოკში ჩავდებდი. 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, რას გააკეთებდი პირველს? პირველს? აფრიკიდან გადავიდოდი. მართლა აი პირველი აფრიკიდან გადავიდოდი დედას გეგეჭე. და ძირკველს დავიბრუნებდი მარცხენას. 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, პირველს რას გავაკეთებდი? პირველს აი რავი, აი სახლობლოში ვისაც ვალები აქვს, ყველას გადავახლიდი ვაფშე. გარიყარ. ჩემი აი არ დაფიქრდებოდი, პირველი მაგას გავაკეთებდი. მეორე, აი ვინცთანაც მიმიწვდება რაღაცა და რაღაც წამლების ფული უნდა სამკურნალო აქ ოპერაცია გასაკეთებელი, ყველას მივცემდი. ბიჭო, ისე მართლა მილიონი რომ მქონდეს, რას გიზავდი, ე? გიფიქრია მაგაზე? არა. პირველ შენ რას თქვი, იმას გავაკეთებდი, აი აი იმენა ყველას კრედიტებს დავუფარავდი რა და ბაითები ვისაც აქვს ყველას გამოვატანიდებდი ეგეთ რიგებს. ტიპი როგორც ჩარჩევდეს რა, ეხა ისეთი არის, ეხა დას მალდივებზე გავუშვებ და რაღაცა ეგ ეხა სისხლი. მალდივებზე ისედაც წავა. აუ ესე გაასწორებ და მალდივებზე. ბრავო, 1 მილიონ, იცი? დოლარი რომ მქონდეს, რას გავაკეთებდი? 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, რას გავაკეთებდი პირველსო? აი ძალიან კარგი კითხვა დასვი, ჩემო ძვირფასო ადამიანო, ვინც ხარ, არ გიცნობთ. 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, აი უფალს და ხატებს ფიცავარ, ყველა გაჭირვებულ ადამიანს აი ესე ჩამოურიგებდი. უფალს გეფიცები თუ ერთი ლარი დამეტოვებინა, ყველა გაჭირვებულს ჩამოურიგებდი. არა, მარტო შენთვის. სმენებით არ მუშაობ, რა დამიტოვებდი. ყველა ეგოისტის დედა, ვინც ეგოისტია და თავისთვის რამეს იტოვებს ყველაფერს. ეგოისტი რატომ? არა, ჩემო ძვირფასო, ქალი ხარ, კაცი ხარ, არ ვიცი, მაგრამ აი ეს ადამიანი რომ წეს 1 მილიონი რო ქონოდაო, შენ ხო მიცი? მე აღარ გავსე პასუხს. მე ვუთხარი გაჭირვებულებს დავეხმარო. შენ უკვე თქვი ეხ. შენ გაეცი პასუხი. ჩემი სიტყვები მანდ უკვე ზედმეტია. შენ უკვე თქვი და რა აუხსნა? ხო და ეს ადამიანი არ მისცემს და რა აუხსნა ეხლა მე რას ვაკეთებ ცხოვრებაში, ვის ვეხმარები, ვის არა. აღარ დავიწყებ ახსნას რა. ბუნებამ მიღალატა. ვერ ვწერ. ჩემი მუზა მშიერია. დამაფინანსეთ, გევედრებით. 1 მილიონი დოლარი რომ გქონდეს, რას გააკეთებდი პირველს? რას გააკეთებდი? არაფერს. მე მაგალითად, აი კოღოების გადაშენებაში ჩავდებდი ფულს. ბიჭო, ისე კოღოები ჰქმენენ? სად? ტრაქზე. ვაიმე ჩემ. გამეცინა ძალიან. ტრაქზე რომ იღვინოს ხომ მოკვდება. გაკეთებდი, არ ვიცი ახლა პირველს, მეორეს და მესამეს რას გავაკეთებდი, არ ვიცი, მაგრამ მერე რაცხას გავაკეთებდი. რაცხას უმეჭველი ხო? ხო, აბა მილიონი დოლარი რომ მექნებოდა კი არ დავფიქრდებოდი, რაცხა ეგრევე და მართლა ვიცი იმას ვიზამდი. 2500 ლარი მაქვს ხელფასი და მთელი 10 დღე ისე ვლატაობ, რას ვაკეთებ თუ ვიცოდე. დანარჩენი 20 დღე რა შვება? დანარჩენი 20 დღე ვალებდი. მეთის მეტი. აჰა. მაგრამ როგორ იცი, იმენა გული არ გულით ვარ და საკმე რომ მისიის გასეთი ვარ, ჩემი ძმა მისიაზე გავსწორდებით რა. და რო ბლატაობ რას აკეთებ ის 10 დღე? აა, რა ვიცი, ჭამს, ვავ, მერთობი, ახლობლებს ვნახულობ. ზაფხულში ახლა თავისთავად დიდი გასაქანი იყო, დისკოთეკაზე დავდიოდი და ასე შემდეგ. 1 მილიონი დოლარი რომ გქონდეთ, რას გააკეთებდით პირველსო? ეგრევე მომხევდი აქედან და მერე მე ვიცი. პირველ რიგში ბაბუს მოუპარიატკებდი ორგანიზმს და ავახსენებდი ახალგაზრდობას. თვითონ რა აფერისტია. რატო ბაბუს კი არა, შენ გეიხარებდი პირველ რიგში. აი 1 მილიონი დოლარი თუ ემის ორგანიზმს დაჭირდა და მალად. რას გააკეთებდი პირველს? 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს? მე ყველა ბავშვთა სახლს დავეხმარებოდი ვაფშე. ვიყიდი სახლს. მერე რასაც გავაკეთებ აუცილებლად იქნება რომ ანუ ვერ ვიტყვი რომ 10, 20 ან 50, მაგრამ რამოდენიმე მოხუცს ვისაც. არ ყავს შვილები, ან ყავს, მაგრამ არ აქცევენ სათანადო ყურადღებას, აუცილებლად გავეხმარებოდი. და ჩემთვის სახლს ვიყიდი ჩემი შვილისთვის აუცილებლად. 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, რას გააკეთებდი პირველს? აუ, ძალიან კაი კითხვა. 1 მილიონი დოლარი რომ მქონდეს, აი პირველ რიგში რას გავაკეთებდი? ავაშენებდი ძალიან დიდ სახლს და მოხუცების და ბავშვთა მოხუცების და ბავშვთა სახლი იქნებოდა რა ორივე ერთად. და ყველა გაჯილობულ ადამიანს დავეხმარებოდი. პირველ რიგში ამას გავაკეთებდი და მერე რა ვიცი, რას გავაკეთებდი? სახლი მაგ. მანქანაც მყავს. მერე რას დამერყავდი? მერე ალბათ ვიმოგზაურებდი. აა, მარტო ჩემთვის. ჩემი თავისთვის. ჩემი თავისთვის მარტო რაც მინდა. მარტო 1 მილიონი დოლარი ჩემი თავისთვის რაც მინდა, მაგრამ მარტო ჩემი თავისთვის მე 1 მილიონი დოლარი არ მინდა. ფულია, ქაღალდია, მეტი არაფერი არ არის. 1 მილიონი დოლარი ჩემი თავისთვის არ მინდა მარტო. უყურო? თუ სხვებს არ დავეხმარე 1 მილიონი დოლარით, ისეთი 1 მილიონი რა ჯანდაბად მინდა. მე მაგალითად მარტო ჩემი თავისთვის ვიმოგზაურებ. ჩემი კი არ იპოვეს და რა, კაროჩე ჩხუბობენ და მესამეში შეხვდათ და ეუბნება რომ რატო ჩხუბობთო, იქნებ რამეში დაგეხმაროო რა და თანხას ვერ ვიყობთ. და მომეცითო დაგეხმარებით გაყოფაში და ჯერ არ გვიპოვნიაო, აი მაგას ეგრე გამოვიდა. მომიწერეთ ბებო, ცოდვაში არ ჩავარდე, ან დამიდონატე. ტყუილად ვწვალობ ამდენს.